ძალიან დიდი მადლობა. მშვენიერი ქოინები აიღო. გეორგი, ორი ისიც გაიყო. ეხლა ვაკონქრი და ორჯერვე მომიგო. ყოჩაღ. მეგობრებო, მართლა რა პონტია რა, ეს რა წესია რა და აუ რა იქეთ ადამიანს ეს ყველაფერი ქეთისია შექმნილი, აი რაცა დევს ეხლა. მიდი ვითამაშოთ მესამე ხანი, მოდი ავშოს, გამოვშო. ამ იმაში არის ყველაფერი არის ქეთი, ეხლა ამ 2000 კაცში და რანაირად არ ულაიქებთ, ეს ხო ქეთის დამსახურებაა ჩემი ჩართოა ყოფნა. რა გჭირთ მართლა? მე არ მშობს ვაკო, მე სხვანაირი ვარ, მე შენს მიმართ არ მაქვს ამ ადამიანს. სხვაზე შეიძლება გაბრაზდე, მაგრამ შენზე არ გაბრაზდები, რამდენი წლია ნეგირტყები. აბა ერთი ვაკოს დაანახეთ კლასი, რომ ცოტა ქეთისკენაც აქტიურობა გამოიჩინეთ. ოპა. ოპა, აგი ყვითელი მანქანა ვაკო. და? ყვითელი მანქანა დამირწეს, ხედავ? მართლა რა მაგარია? კი ბატონო, 1200 ქულაზე ავედი, ეს დაარტყეს, აი მალადეც რა, მართლა არ ესცინავთ ამათ. აღარა ხუმრობენ ჩემები, დღეს ბევრი რამე დაარტყეს. აჰა, აი ეგრე რა გაახსავთ და. მე როცა ავალ, აგე შენც დაგირტყეს, აგე მეც დამირტყეს, ბრავო! ძაღლი. აი ესეთი თამაში მაგარია რა. აი ესეთი მიყვარს მაღლა. აი ხო მაგრად დავიძაბეთ მე და შენ ვაკო, უკვე ძალიან დაიძაბა ჩვენი სიტუაციები. მიდით აბა. მადლობა, შემოვიდა ჩემი ხალხი, აუ აღარ მინდა გასვლა და დაძინება. მართლა აღარ მინდა. იგი კარგი ბიჭი რო არის ვაკო და სიკეთე რო უნდა, ხედავთ როგორი სნაიპები წამოვიდა. მადლობა ყველას ჩემო მეგობრებო, მადლობა რომ ორივეს გვახარებთ ახლა ჩვენ. უღრმესი მადლობა. ვაკო აღარ გავუშვა. არ უშვებ, არა, ჩემთან არის. მინდა რომ გავაბედნიერო და გავახარო ძა. ყოველთვის ექნება ჩემთან თამაშები მეგობრებო, ყოჩაღ, ყოჩაღ რომ ჩვენ აი არ დაგვაშორეთ. კარგი თამაში მიდის ძალიან. აბა ყველამ ერთად ვალაიქოთ ეხლა, ვალაიქოთ. თუ მესამე მადლობა ხალხო, მადლობა. ზაბო, თეა, თეა, ფერია. მადლობა ყველას. ეგ თქვენი ილუზიებია ხალხო, გეყოფათ რა. აბა თი რომ შეგვიძლია კიდე გავარტყეთ. ფერია, მადლობა. ქეთის მხარდაჭერებო, მოუმატეთ, რომ დავძაბოთ სიტუაცია..